და ცოტა მაჯა უნდა გქონდეთ მეტი. საკიდარი ამას არ აქვს, სადმე რო წახვიდეთ დაიღლებით რა. აი სატარებლად არის ცოტა კი არა და მოუხერხებელია რა და მძიმეა. მაგრამ რაღაცის ხარჯზე რაღაცას უნდა, რაღაცას რაღაცა ეწირება ხოლმე ყოველთვის რა. მაგრამ ნუ აი დიდი სიამოვნებით ვიქონიებდი, სიძლიერეც აქვს, სიზუსტეც აქვს. რა სიზუსტეზე აღარ ვისწრებ, იმიტომ რომ უფრო პირის თოფის ყიდვა რომ მინდოდა და უცხოურ განხილვას უყურებდი, ნერვი მეშლებოდა და მეთქი ეს როლით რამე მყარს, რომ ნახო რისი თავი აქვს და რა შეუძლია. ამიტომ მე იმათ კვალს აღარ გავყვები და ახლა წავალ და ვესვი ენერგეტიკულ სასმელებს და ვნახოთ სითხეში როგორ გაივლის. ასე, აი შეხედეთ, ენერგეტიკული სასმელი დავდე 1 2 3 4 5 6 7 8 წალი. აი აქედან 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. 10 მეტრიდან ვესვრი 8 ცალ. იქით მობილური დავდე, რომ.